Ну, я не знаю, что это. Я не знаю, что это.
Або твоїх голоперек, які не бачать, та дрочі не ба голоперс, там роби та гайка, або сидзе. Кио, кио, кио. Бичай, ну, ти тава? Дагрусов, твошу. Давид, заліяні руми гуракар, толіве, ту пікору, ну, сува і себе. Квені та нерта тві кінебі, бері момі шори. Магі сі беді, ара кондицу, момі шори, втан, сара хацеге ті кіне. Так, лоцот без нього, джанс, він буде гахарити. А от коли? Я скомбрав бюджет, я хочу Марвалоди. Шампанью з Марвалоди, похожу, де там я. Я не знаю, бо так, бо там колись саукатися. Правда, мій даром, я сам кивила за бедніє, що колись стара, радше на бідні, коли буде, колись. А умер, я не за тему казга умер. Тему так, бо так, хай, бо там все більше, бедніє, коли при саукатися. А сам, бо так, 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 бо А от чим ти складати бетоніри дрей, чим складати ваші місця? Арс. Арбат арс. Складати чим сапарати ядамі, чим сапарати мевгове. Та ми ті арбі на ядамі, суть бетоніри. Мадлова, чим я на усвісті, рад кнаунда, селі цхолові бізгамі ваші. Апінц харт, і не від суть чим танда. Ам цхолові бас каун кауде, від ерта тетя. Ідзалі. Та от ю епі хопні, а от ті сяган цхолові. Ті сяган, а чим танда. We used to run around this ghost town, always thinking out loud, how we gonna get out. I remember we dream of places that we could go, castles with the strange glow, people that we don't know. I remember we left a life that's ordinary from the start. We looked for stranger things, cause that's just who we are. Find me the edge of something. Я хочу сказать, что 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 я хочу сказать,
ბიტაცა რებეკა და გამოცხადა აქლის ხარულითათვის და ქმრისათა და თვითამაცამის ჯულისათა ამეთუ ეს რეც სათმო იყო მერ. ასე ვთქვით, ლოცად ჩამოყალიბდა ბო ერთი გახდით უფლის წინაშე ერთი შეხდა ხუთი და მერთვა მეთობით ეგ იყო ნაცათა სასწაული. შეხდა მოგზანეთ. ჯობდა კი. ვიდან შევიდან შედი და ტელეფონი გძახებს ის დავაღარე. Oh you star so you need where you smile the way you bleed and I know I'll never meet another like you baby girl. This I know is true. Yeah, I'm a dreamer and I'm a lover.
this love, so all will be forgiven. Best of days, I swear, they will be again. Yeah, I'm a dreamer. Tells me time to leave, run and hide. Oh, the ways I hurt you back then, well, they will come again. But on the other side, the agency says, I told you no more pain and no more lies. I still can't find my way, and it's driving me insane. ყველაზე ბედნიერდა ძალიან მნიშვნელოვანია დღეს თქვენი დოჯავს. საქართველოს სამოქალაქო კანონმდებლობის თანახმად უფლებამოსილია მოახდინოთ თქვენი კორდინება. თუ თქვენ რა თქმა უნდა თანახმანი იქნებით. თანახმავარ. თეიმურაზ, თქვენ თუ ხართ თანახმა თანხმობა დაგვიდასურათ ხელმოწერი? Сандра, Бека, Танатия. გადმოგცემთ თქვენი ოჯახის პირველ და ბედნიერ საბუთს ქორწინების მოწმობას. გაბარებთ და გაუფრთხილდით ერთმანეთს. დაველოცოთ შამპანურით. Thank you.
ხდება ამ ქვეყანაზე და რაც კი რამ გავაჩინე და გავადია დაწყებული სიყვარულიდან დამთავრებული უსასრულობამდე ყველაფერი ეს ყველაფერი ღმერთი შექმნილია უბლის დიდებისა მინაშოსო უბლის წყალობა არ მოკლებოდი სადაც წავსულიყავით წამოსულიყავით დაში ბარში ზღვაში წაში კარში უფალი შემეწიოს დაე უფალი იყოს ყველას ოჯახების მფარველი, სრულიად საქართველოს მფარველი, სოფლის მფარველი ყოფილიყოს ყველა დასაჭირისა. უფლის დიდებისა ყოფილიყოს. Gracias.
სამსიე ასი თუ ხედავს გული და ხედავს მანას ნაზიდებს როდესაც ღმერთმა შექმნა ცოტა დედამიწა შექმნა ბუნება შექმნა წყალი შექმნა ფრინველი ცხოველი აიღო დიხა გამოზერწა შთაბერე მას სული და აქცა კაცი მაგრამ ეს ყველაფერი თვაში ვერ მოხვდა ისე როგორც უნდა მოხვდებოდა გამოაზრო მას ნეკნი შექმნა მისგან ქალი და უთხრა და ეს იყოს შენი მიქსო და გიყვარდეთ ერთმანეთ ჩყარებში წერია ზუსტად ეს ციტატა განმეორება არ იქნება იყავით ერთმანეთის ერთგულები მოსიყვარულები უბანა დაგლოსოთ მოშენდით მომრავდით ისოცხლეთ იმზე გრძელეთ იდღებზელეთ ერთმანეთის საკეთი ბრძოლა ერთმანეთის სასიყვარულოდ უბალმა იმდენი შნო და იმდენი შრომის უნარი მოქცეთ რომ ქვენი მაგალითი სხვასა იყოს ნუ მიბაძავთ სხვას თქვენი სიყვარული უკვე იმდენად დიდია რომ იყავით ის რაც ხართ ნებედელობას გაუმარ ლამაზი შვილი გაზარდეთ კი არა აღზარდეთ მე არ ვიცი მისი ადამიანობა და მისი მეუბნებად მაგრამ ადამიანი თვალში რო იყურება ის უკვე მისი სარკეა მე მინდა დავუნოს მშობლებს მე ვიბანდავს სახელზე ყავს ორი დედა მე მინდა ღვალელი ბედნიერება მოგინოს შვილების ბედნიერება რაც მშობლის ბედნიერება ხალხო ის რომ კარგი შვილი იყოს ეს არის შობის ბედნიერება აბა ახლა მშობელმა რომ თავისთავის სიზმნოს ყველა მშობელი მილიონები იქნება თუ რამეს სვალობენ მშობლები თუ რამეს ჯახირობენ მას ერთად მაპატიეთ ცოტა უხეში გამონაკვა მისთვის რომ ჯახირობენ მას უკვე ხო ყველა მშობელი მილიონები იქნება სვალობენ შრომ შვილების გულისთვის უბანა დაღლოს თავდადნაირა ეკა დაგეთო ჩემოდაი ბედნიერ ფლაშ ბედნიერების სულიჩკებს
მოშინდით, მომრავდით. Sigurvis sernas pisa pisaucas vašas kuzeta trinica nemila dedma mishlebi davus nemishlebi ken dedma mishlebi yakarin cheni temur dedma mishlebi rodisas adamiel deuneba guli darols ko esegi guldan mishlebi და იმდენად ბედნიერები ხარ თქვენ. რა ბედნიერების გასიერება ხო? მარტო შეუძლია. ქეშინაურებს კი ვის კეთილი თორე გიყურს იქ. მაში კი რა არის ძალმულობია. რომელია უფრო მეტი მული ის თუ ის? ისოს ინსექტზე ინსექტზე ჩაგაბარეთ შინ. მოუვა როგორ თქვენი დას. შეული ხალხი ვისაც ენდობია მარკო ენდობია კია მომოაში იქნებიან შულის ნატრიები შეიძლება ყველაფერი იყოს შეიძლება მაგრამ აი ეს უკვე დიდ რაღაცას ნიშნავს აი ეს დიდ რაღაცას ნიშნავს ხალხო დამერწმუნდეთ კიდე ერთი რამე თქვა როდესაც ადამიანი აი ამას აკეთებს და გვერდილო ერთი კი არა ორი უსის ორი როუსის აი ეს დიდ რაღაცას ნიშნავს ხალხო ამათმა ვერ გაყეს სიყვარული იმაში ამაში იმაში და აი ჩიეს ზუსტად აი ესეთი მდგომარეობა რასაც ხედავთ ჩვენ ზუსტად აი პარტიის წინაშე ვდგავთ ხელის მომკიდებს გავდავთ იხარით იხებთ წინ ისეთი ლამაზები ხართ. აი რა ვიცი სინათლიანაკებს როგორ ადამიანი სიშუქსეც ესეთი ლამაზები ყოფილიყავით ყოველთვის. მარტო სიშუქსე კი არა. თუ კი მოიხრუბლება ესეთი ლამაზები ყოფილიყავ. ოღონ თქვენ გულებში ხრუბელს არ ეხარში. თქვენ გულში, თქვენ ადამიანობაში, თქვენ სიცოცხლეში ხრუბელი ნუ იქნება ნუ ისეთი. ისოდეთ რა არის ნათლიობა ისოდეთ რა არის ხელის მომკიდეობა და ისოდეთ რა არის მეგობრის თანადგომა. დაულოცოთ ხალხო, ბატონო გია, ბატონო ვარ, დაულოცოთ. ხელის მომკიდეები, ეჯვარები გაუბრუნოთ, ეჯვარებს დაულოცოთ. ლამაზი სუფრები, ხო? გამრავდეს ჩვენი ერი, ჩვენი მოძმა, ჩვენი გარკვეულობა და ყველა. გაგიბრუნოთ. Ich hab doch da gänse, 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 ich hab
Quiero devolverte a besos despacito, las paredes de tu labio.
ძალიან კარგი იყო ახალგაზრდა ბანკას მიულოსო დღევანდელი დღე, რასაც დაბადების დღე ქვია, გავრცელე და გენას ვარეს მოო რა. ხელის მომგინეს ტონია დაავადების და როგორ გადაუხვია და რანაირად თქვა, როგორ ხვა? კენასოლი, ჩემო, ძალიან ლამაზი ბიჭი. კენასოლი, აი ესეთი ლამაზი იყავი დენის ხორება. რამდენი წლის გახ? 19. ეხლა შეძლოვანებაც. ერთი ნული მიუმატე. ეგეთ ტყუპის სალიმისის, ისის მოგიმატებს ერთ ნულს და იმდენი ხანი ის უსწრშილო. იუბილეს გაუმა. Ну, генерал Сотов. Мадлоба. Ერთმა დაულოცეთ და ნებეოცვლის სიმღერას ბატონ იუბილარს. Генерал Сотов. გავიდა. Let's go.
Thank you.
კარსკი მომცხოლები ხმის იოგინ ზისხსაც რომას ალბათ ისევ დაველოდებ უკვე არასდროს გამთენია თბილისაღა დილით ვიხუტებ კედლის მსგავსად ევროპულ ნახაც და ასე გარბის მთელი დღე დაუაზრო ხაქ შეთან მოსმონდე ალბათ კიდევ ფარესაც ნახო რატომ მითხარ გამცრევლების ძვირფასი ვერცხლი საყოლოს მსგავსად დაიფინა ქალაქში ხიდებს შეხომ არ გითქვამს ის ცრემლები არ იყო ჩემი რომელიც ხუდა დაეფარა მძინარე ქალაქს ისევ დაღამა არემარე მოიცა შავ თენი თბილისიზე დახურებს მძინარე ქალაქს სადაც ცრემლები ქსეირნობით ყოველ თქვენ ორნი თეთრი დაღალი დაეკიდა ქალაქის ალაქს მე კიდე კაცი წვერება და უშნო საყოლო ზენდა მკიდია ჩემი ლექსი და შვება გწელი შენთან მოსვლამდე გახურებ მფარესაცელი ვერცხლის საყოლო Там дила да хатмас упроз гау ра.
კარგია, კარგია, ახლა იწება, ყველაფერი ახლა იწება. კონფეტი სცენა ცოტა
და იგივე ყვარიდან და იგივე ჯილაკიდან მოდი. ჯილა ვერავინ ვერ წაშლის, რაც არ უნდა გვარი შეიკეთო, რაც არ უნდა სახელი გადაიკეთო და გამოიკეთო. ბიზნესშილებს, დეიდასშილებს, მამინაშილებს, აბა ერთად წარმოვიდგით რა ყველა ბესი რა, ვისაც დაბა. უი, რამდენი ხარ, ხმერ თუ არ გავაბრალოთ, ინაცვალი, ინაცვალი. Hadi çekelim. Hadi çekelim. Hadi çekelim.